მოგესალმებით. დიდი მადლობა ძალიან ჩემი მოწვევისთვისაც, მეც რომ გაგახსენდით. და აი ეს ჩემს სალაპარაკო დღევანდელი თემა იქნება აი ამ ბოლოდროინდელ დაწერილ რომანზე, რომელიც არის კინორომანი, სახელად ჰქვია ჰელესა და ეს დაწერილი არის ლაზების ცხოვრებაზე. ეს რომანი გამოცელობა უსტარმა, მისი რედაქტორი იყო ქალბატონი თამარ გელოვანი, რომელმაც აი წიგს ძალიან დიდი, როგორც იტყვიან ხოლმე, ღვაწლი დასდო იმითი, რომ მან აი დაწერილებით და ყველაფერი ისე ჩაიარა და მართლა ისე ტყუილ უბრალოდ არაწერია, მინდა ვთქვა, რედაქტორად. ასევე მთელი გამოცელობის კოლექტივს, შემოქმედებით კოლექტივს, იმ ადამიანებს, ვისთანდიერთადაც მე ვიმუშავე ყდაზე, წიგნის ყდაზე. წიგნის ყდაზე ჩვენ ფიქრობდით ყოფილიყო, თვითონ რომანს ჰქვია, რომანს აქვს ესეთი სათაური. ეხლა წაგიკითხავთ. ჰელესა, ანუ ელი ელობდა, მელი მელობდა, ზღვა ფოფინობდა. ლაზური საზღვაო კინორომანი წარმოდგენილი ფელუკა კირბიშის ბოლო მოგზაურების ქრონიკებად. ან და თუ გნებავთ ლაზი მხატვრის ჰასან ჰელიმიშის გაცოცხლებულ ნახატებად. და ჩვენ გვინდოდა აი ჰასან ჰელიმიში ვახსენე და ეს არის ლაზი მხატვარი, რომელიც სამში ცხოვრობდა, ბათუმთან მდებარე სოფელი ასეთი. და ფიქრობდით, რომ ყდაზე გავაკეთებინა მისი ნახატი, მაგრამ მერე აი როცა მიმსჯელეთ იქ ერთად წიგზე გადავწყვეტეთ, რომ ყოფილიყო ნიკო ფიროსმანაშვილის დახატული ნახატი ბათუმი. ნიკო ფიროსმანაშვილის ეს ბათუმი ინტერნეტში რომ შეხვალ უამრავ ადგილზე დევს და შეიძლება ძალიან მალე მოიძიო, მაგრამ ეს ყველაფერი ეს რო აიღო იქიდან ინტერნეტიდან გადაიწერა, ჯერ ერთი უხარისხო გამოვა წიგზე და მეორეც ეს იქნება მეკობრეობა და მოპარვა. ამიტომ გამოცდილებამ გადაწყვიტა ესე, რომ მიემართა ჩვენი ეროვნული მუზეუმისთვის, ეროვნული მუზეუმისგან შეიძინა საავტორო უფლება აი ამისი, რომ ეს ფიროსმანის ეს ნახატი ბათუმი ყოფილიყო წიგნის ყდაზე და ესე დაიფიშა წიგნის ყდაზე ის. გარდა ამისა, სიახლე არის კიდევ ის, რომ ამჟამად მე ხელში მიჭირა სინოფსისი, რომელიც დევს, თვითონ ჩადებულია აი ამ წიგში. ეს სინოფსისი არის სამენოვანი, ინგლისურ, თურქულ და ქართულ ენებზეა სინოფსისი. და ეს წიგნი არის აი უჩვეულოდ მოყოლილია იმ ხრივ, რომ აი რო კითხულობ არა როგორც ჩვეულებრივ რომანს, არამედ კითხულობ როგორც რო კითხულობ ხედა როგორც კინოს. აი ეს აი ამნაირი ეფექტი მინდოდა ყოფილიყო. და ეს წიგნი წარდგენილი იყო ამერიკაში, ტარდება ეგეთი კონკურსი, ეფექტური მარკეტინგის კონკურსი არის საერთაშორისო, მსოფლიოს ყველა ქვეყანა მონაწილეობს იქ. და ეხლა რა თქმა უნდა, ქართულად დაწერილ წიგს იქ ვერ წაიკითხავდნენ და ამას ვერ შეაფასებდნენ, მაგრამ თვითონ წიგნის დიზაინმა იმან, რომ ნიკო ფიროსმანის ნახატია ყდაზე, ეს გენიალური ნახატი, ალბათ განაპირობა ის, რომ წიგმა გაიმარჯვა და აიღო ვერცხლის მედალი აი ამ ეფექტური მარკეტინგის კონკურსზე. ვერცხლის მედალზე რაღაც თანხობრივი ვერასღავრება არ მოყვება, მაგრამ ეს ისეთი სახელია, როცა ეთქვა ეგრე, იმარჯვებს წიგნი. ამ წიგს მერე უკვე აქვს, ამ წიგნის ავტორს, ამ წიგნის გამომცემლებს უკვე აქვს ურთიერთობის საშუალება ძალიან დიდ და ძალიან ცნობილ სახელგანთქმულ გამომცემლებთან და ნახოთ როგორ იქნება ეს ყველაფერი, როგორ გაგრძელდება. როგორც გითხარით, წიგნი შეეხება ლაზების ცხოვრებას, ლაზებზია დაწერილი. მე რაღაც ვიხსენებდი და ვერ გავიხსენე. მახსენდებოდა ნაწარმოებები, სადაც ლაზი გმირები არიან, მაგრამ თვითონ რომ ლაზებზე ყოფილიყო დაწერილი ესეთი ნაწარმოებები, აი ეს ცადე რომ ეს ყოფილიყო, ეს გაკეთებული, ამნაირად დაწერილი იყო ეს წიგნი. და უბრალოდ ჩვენ რომ აი წარმოდგენა შეგვექმნას, თუ აი როგორ წიგზია ლაპარაკი, მე წაგიკითხავთ სინოფსისს. აი სინოფსისიც ეს ქართულ სინამდვილეში პირველად კეთდება, როცა წიგში ჩადებული არის აი ამნაირი სინოფსისი და ერთად მოყვება წიგს. მე წაგიკითხავთ ახლა ამ სინოფსისს. ანუ ეგეთი რამეა. ლოგლაინ, წიგნის შინაარსი ერთი ფრაზით. მე კირბიშის სიყვარულის გამოყენებით იაშარ ბატეში ცდილობს გაიგოს კირბიშების გვარის საიდუმლო წამლის დამზადების წესი, რომ ეს რეცეპტი მდიდარ უცხოელებს ჰელენ მეიერს და ალფრედ ანთროპულოს მიჰყიდოს. ანუ ეს არის მოკლე დეპეშა თვითონ რომანიდან ერთი ფრაზით, რაც უნდა ითქვას, და კინორომანის იდეისთვის.
საქართველოში სამკურნალო მცენარეებისა და მათი გამოყენების შესახებ ანტიკური ხანის სხვა ავტორებთან ერთად აპოლონიუს როდოსელი წერდა თავის არგონავტიკაში. ისიც ცნობილია, რომ კოლხეთის დაბლობზე გაშენებული ყოფილა ჰეკატეს ბაღი, რომელშიც 40-ზე მეტი სამკურნალო მცენარე მოჰყავდათ. თავად სიტყვა მედიცინა მომდინარეობს მეფე აიეტის ქალიშვილის მკურნალი მედიას სახელიდან. უძველესი ქართული ხალხური მედიცინის წიაღში მკურნალთა არაერთი საგვარეული შტო იშვა, რომლებმაც შექმნეს თავიანთი წამლები. ამის მაგალითია თურმანიძის მალამო, ასკურავების მოტეხილობის მკურნალობა უთაბაშიროდ, მსუბუქი გადახოვებითა და მალამოთი, ბერულავების მოტეხილობის საგვარეულო მალამო, ნაჭყებების წამალი. რავლისთქმელია ნაწყვეტი აკაკი წერეთლის პოემიდან კიკოლას ნაამბობი. იმერელი ვარ ნამდვილი, იმერეც დაბადებული, გვარადას თურმანიძე ვარ ჯანაუზობით ქებული, თვით უკვდავების წყაროში მოზერილი მაქვს მალამო. მაგრამ ამ საიდუმლობას დიდი სიფრთხილით მალავო, ანდერძი საგვარეულო გვირწეს, რომ უნდა დავფაროთ და მოსწავლე და სხვაგვარის ვერავინ ვერ დავიბაროთ. და outline, ეს არის მოკლე შინაარსი რომანის. სარფელი ლაზების, კირბიშების უძველესმა გვარმა უებარი წამლის დამზადება და ხალხის მკურნალობა იცის. მედია წითელი ყვავილი არის ის მცენარე, რომლიდანაც კირბიშები უებარ მალამოს ამზადებენ შემდეგნაირად. რამდენიმე საუკუნეა ზღვაში გადიან თავიანთი ფელუკით და გემბაზე, ქოთნებში მოჰყავთ ეს მცენარე, რათა არავინ გაიგოს მათი წამლის საიდუმლო. ამას გარდა წამალი მზადდება საიდუმლო რიტუალების აღსრულებით, რისთვისაც რუმინეთის პორტ კონსტანცაში, თურქეთის ლაზეთის სოფელ მაკრიალში და გონიოს ციხეში მისვლაც არის საჭირო. ეს ის ადგილებია, სადაც კოლხეთის მეფე აიეტმა დააკრძალვინა მედიასგან და იასონისგან მოკლული და დანაკუწებული აფსირტეს სხეულის ნაწილები. ამ უებარი მალამოს საიდუმლოს მოპოვებას ცდილობს იაშად ბადიში, რათა ესოდნა მდიდარ უცხოელებს ჰელენ მეიერს და ალფრედ ანთროპულოს მიხიდოს, რისთვისაც არაფერს ერიდება. კირბიშების ოჯახთან თავის სიახლოვესაც და მეი კირბიშის სიყვარულსაც კი იყენებს ამ მიზნით. ხოლო ამაზე კი უფალი ღმერთი იწყებს ბრისხანებას თავისი შტორმებით და ქარიშხლებით. თავისი ახლობლების დამკარგავი მეი კირბიში მომდევნო წელს ისევ გადის ზღვაში თავისი ფელუკა კირბიშით და ისევ აგრძელებს კირბიშების უძველეს საქმეს და ისმის მისი წინაპრების ნამღერი სიმღერა ჰელესა. ეს კინორომანი ჩაფიქრებულია როგორც ნიჭიერი ლაზი მხატვრის ჰასან ჰელიმიშის გაცოცხლებული ნახატები. ჰელესა იმ საიდუმლოზეა, რომელიც შენი სულის ნაწილია და შენი სიცოცხლის ფასადაც კი უნდა გადაარჩინო.